მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია. დღეს დაგიბრუნდით ძალიან ლამაზი ქართული სიმღერით. ეს არის მგზავრების ჰიტად ქცეული და ჩვენი ეროვნული ნაკრების სავიზიტო ბარათად იქცა ეს სიმღერა, რომელსაც ჰქვია საქართველოა. მე ფიქრობ ძალიან მარტივი და ძალიან კარგი სიმღერა და გიტარაზეც ძალიან ლამაზი გამოდის. მაშასე. ამის სახასიათო თო ინტრო არის შემდეგნაირად. მეორე ლაჩი, მეოთხე სიმი და მესამე ლაჩი პირველი სიმი უკრავთ მეოთხე და პირველს. ხეთ? იდევ? მერე მეორე ლაჩი. მეორე სიმი, მეხუთეა ბანში უკვე. შემდეგ მეორე ლაჩი, პირველი სიმი და მეოთხე ბანში. შემდეგ მეექვსე სიმი არის მესამე ლაჩი და მეორე ღია. გამოვიდა ესე. ეს არის სუ. დიდითადად რეჩიტატივი სადაც არის მაგ ადგილებში, შეგიძლია სხვა ადგილებში თლიანი სიმღერის განმავლობაში უკრათ, მაგრამ უფრო სადაც უფრო რეჩიტატივს კითხულობს, ასე რომ ვთქვათ, მისამღერამდე სტროფებში არის ესეთი ხელის მოძრაობა. შემდეგ აკორდები არის, ეს ოთხი აკორდი არის მი მინორი, მეორე ლაჩ მეოთხე და მეხუთე სიმი. გინდა გამომყევი. ეს არის ლა მაჟორი უკვე მეორე ლაჩი, მეორე, მესამე და მეოთხე სიმი. მე რე მაჟორი. თუ გინდა. ეს არის მეორე ლაჩი, პირველი და მესამე და მესამეში მეორე სიმი. თუ გინდა გამიშვი. ეს არის სოლ მაჟორი, მეორე ლაჩი, მეხუთე სიმი და მესამეში მეექვსე, მეორე და პირველი. გამიშვი. ზა თუნდა წავი. სადო ტრავიშნის ეს საქართველოა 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 ეს არის ცვლილება და რაიმე აკორდული მონაცვლება სხვა არაფერი არ აქვს, მხოლოდ და მხოლოდ ესენია. შეგიძლია დაემახსოთ, დაუკრათ გიტარაზე ძალიან ლამაზად. გამოიწერეთ ჩემი ახი, გააქტიურეთ ზარისხილაკი და დაწერეთ თხოვნები მომავალ შეხვედრამდე.